ქართული ჯავშანმანქანები შესაძლოა ერთდროულად მსოფლიოს რამდენიმე ქვეყნის შეიარაღებაში გამოჩნდეს. სამედიცინო საევაკუაციო მანქანად იდგორი გამოცდებს ამ წუთებში საუდის არაბეთში გადის. წესის წარმატებით გავლის შემთხვევაში არაბეთის სამეფო რამდენიმე ასეული მანქანის ყიდვას გეგმავს. დიდგორით დაინტერესებულია ეგვიპტეც. ჯავშანმანქანების გარდა დელტას მიერ წარმოებული სხვადასხვა პროდუქცია შესაძლოა ევროპის ბაზარზეც გაიყიდოს. რა გზას გადის ქართული სამხედრო პროდუქცია ტენდერებამდე და როგორია დელტას საგარეო ეკონომიკური პოლიტიკა? გიორგი წეროძის სპეციალური რეპორტაჟი. სახელმწიფო სამხედრო სამეცნიერო ცენტრი დელტას მიერ შექმნილი სამედიცინო საევაკუაციო ჯავშანმანქანა ტესტირებას საუდის არაბეთში გადის. ტენდერის პირობების თანახმად გამარჯვებულმა კომპანიამ სამეფოსთვის პირველ წელს 600 ერთეული ჯავშანმანქანა უნდა დაამზადოს. 10წლიანი კონტრაქტის თანახმად კი სახელმწიფოსთვის რამდენიმე ათასი მანქანა უნდა დამზადდეს. ქართულ მანქანას საკუთარი უპირატესობების დამტკიცება რამდენიმე უცხოურ ანალოგთან მოუწევს. ტიპი სამედიცინო საევაკუაციო ჯავშანმანქანა. დანიშნულება ბრძოლის ველიდან დაჭრილი სამხედროების გამოყვანა და მათთვის სამედიცინო დახმარების გაწევა. ცარიელი მასა 7700 კილოგრამი, საბრძოლო მასა 8850 კილოგრამი, ეკიპაჟი სამი ადამიანი, სიგრძე 6120 მილიმეტრი, სიგანე 2350 მილიმეტრი, სიმაღლე 2350 მილიმეტრი, მაქსიმალური სიჩქარე 80 კილომეტრ/საათი, სვლის მარაგი 500 კილომეტრი, ძრავის ტიპი V8 ცილინდრიანი 6.4 ლიტრ მოცულობის ორმაგი ტურბოდიზელი, ძრავის სიმძლავრე 356 ცხენის ძალა, სავალი ნაწილის ფორმულა 4-4-ზე, შეიარაღების გარეშე, დამატებითი აღჭურვილობა, ძლიერი კონდიციონერი. სამედიცინო საევაკუაციო ჯავშანმანქანის შესარჩევად საუდის არაბეთის თავდაცვის სამინისტროს მიერ გამოცხადებულ დახურულ ტენდერში მონაწილეობის მიღების სურვილი რვა კომპანიამ გამოთქვა, რომელთაგან ერთი პოლონურია, დანარჩენი კი ამერიკული. ტენდერში გამარჯვების შემთხვევაში შეკვეთის რაოდენობა რამდენიმე ასეული მანქანით განისაზღვრება. ძალიან მნიშვნელოვანი დაინტერესება არის როგორც პირადი დაცვის პროდუქციით, ასევე ჯავშანმანქანებით. მიმდინარეობს მუშაობა სხვადასხვა პროდუქტების ბაზარზე, ახალი პროდუქტების ბაზარზე გაყვანის მიმართულებითაც. კონკრეტული დაინტერესებები დღესდღეისობით უკვე გამოხატული არის ისეთ ქმედებებში, როგორიც არის ტენდერებში, სხვადასხვა ტექნიკურ ტენდერებში გამარჯვება, რომელშიც ჩვენმა მანქანებმა, ისევე როგორც ჯავშანჟილეტებმა გაიმარჯვეს. ერთ-ერთი ეტაპი ძალიან მალე განხორციელდება, როდესაც ჩვენი მანქანა გაივლის სავალ გამოცდებს პოტენციურ მყიდველ ქვეყანაში და პრინციპში ველოდებით ძალიან დიდ შეკვეთებს. ეს არ არის საუბარი 1 და 2 მილიონ დოლარზე, აქ საუბარი არის ასეულობით მილიონ დოლარზე, რომელიც განმეორებადი იქნება წლების განმავლობაში და ჯამურად რამოდენიმე მილიარდს გადააჭარბებს. როგორც დელტაში აცხადებენ, ქართული პროდუქციის მიმართ დაინტერესება გაიზარდა. ქართული ჯავშანმანქანებით დაინტერესებულია ეგვიპტის სახელმწიფოც. დელტას მიერ წარმოებულ ჯავშან-ჟილეტებს ქართველი სამხედროები ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაშიც იყენებენ. მათი შეძენის სურვილი პრესასთან რამდენიმე უკრაინელმა პოლიტიკოსმაც გამოთქვა. დელტა აბსოლუტურად ღია არის ნებისმიერი ბიზნეს შემოთავაზებების მიმართ, ნებისმიერი პროდუქციის შესყიდვის შემოთავაზებების მიმართ, რომელიც დგება საერთოდ ჩვენს წინაშე. ყოველი ესეთი შემოთავაზება გადის სპეციფიურ სახელმწიფო დამუშავებას, ანუ შესაბამის სერტიფიკატების გადამოწმებას და შესაბამის დაშვებებს. მე დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერი შემოთავაზება იქნება ეს უკრაინის თუ ნებისმიერი სხვა ქვეყნის, ანალოგიურ გზას გაივლის და საბოლოო ჯამში მოემსახურება დელტას ინტერესებს. სანამ კონკრეტული პროდუქცია დამუშავდება, ის ეგრეთ წოდებულ feasibility სტადიას გადის ხდება პროდუქციის შეფასებითი კვლევა, რომლის შემდეგაც იწყება წარმოების დანერგვა. დელტას პროექტების განვითარებას აქვს შემდეგი ალგორითმი. სანამ დაიწყება პროექტზე მუშაობა, ხდება ანუ feasibility study, ანუ შეფასებითი კვლევა, სადაც ეკონომიკური ფაქტორი არის ესევე გადამჭრელი, ანუ ეკონომიკური სიჯანსაღი როგორი ექნება ამა თუ იმ პროდუქტს, მას მერე რაც მას წარმოებაში დაინერგება და მხოლოდ ამ ეკონომიკური დასაბუთების შემდეგ ხდება პროექტის პროტოტიპ, პროდუქტის პროტოტიპის და მისი მას წარმოების დანერგვა. გენერალთა კლუბის წევრის გიორგი თავდგირიძის თქმით, სასურველია სახელმწიფოს პარალელურად ეროვნულ სამხედრო მრეწველობაში კერძო სექტორი გააქტიურდეს. დელტა გარკვეულწილად არის უწყებრივ დაქვემდებარებაში, რაც თავისთავად დაღს ასვამს სამხედრო სამრეწველო კომპლექსის განვითარებას. როგორც წესი, ყველაზე ესე რომ ვთქვათ, პროგრესული მიდგომა ეს არის დასავლური მიდგომა, ეგრეთ წოდებული, სადაც. სამხედრო სამრეწველო კომპლექსში კერძო სექტორის როლი არის საკმაოდ მაღალი, ჩავთვალოთ, რომ შეიძლება 99%-ზე ვილაპარაკოთ. ის 1% ეს არის სიმბოლური სახელმწიფოს მონაწილეობა ამ აი თუ იმ პროდუქციის წარმოებაში, რომელიც ვთქვათ ძალიან სპეციფიურია. მაგრამ ესეც აბსოლუტურად სიმბოლური ციფრია, ძირითადად კერძო სექტორი არის დაკავებული სამხედრო სამრეწველო კომპლექსში. ხელმძღვანელობის განცხადებით, დელტა შემდგომი განვითარების მიმართულებით მომგებიანი ორგანიზაცია უნდა გახდეს. იგეგმება ახალგაზრდა კადრების მომზადება სამეცნიერო კუთხით. ჩვენი მიზანი არის ის, რომ დელტა გავხადოთ თვითმყოფადი ორგანიზაცია, პრინციპში ამ გაყიდვებიდან გამომდინარე, რაც ჩვენ გვაქვს დაგეგმილი, ეს არსებით რეალური არის და პირიქით მომგებიანი ორგანიზაციაც გახდება. შესაბამისად კი უკვე ჩვენ შეგვიძლია ისევე როგორც სახელმწიფო, ასევე ჩვენს მიერ გენერირებული რესურსი მივმართოთ თვითონ ამ წარმოების შემდგომი განვითარების მიმართულებით. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი, რომელიც დელტაში დღესდღეობით მიმდინარეობს, ეს არის ინსტიტუტების და კვლევითი ცენტრების კონცენტრირება საავიაციო ქარხნის ტერიტორიაზე, სადაც ჩვენ ვგეგმავთ საქართველოში ყველაზე, არა მარტო საქართველოში, არამედ რეგიონალური მასშტაბით ყველაზე დიდი სამეცნიერო საწარმო კვლევითი ცენტრის შექმნას. რამდენად მოთხოვნადი გახდება ქართული პროდუქცია საერთაშორისო ბაზარზე, ამას დრო გვიჩვენებს. ამ ეტაპზე დელტა რამდენიმე ათეულ სამხედრო და სამოქალაქო დანიშნულების პროდუქტს აწარმოებს.